İsra bir yer konuşuyor hakikaten. İsra bir yer kontakı yapıyor orada. Ese Yes. gidiyor burundu tisabı Çin'a avuz ismere. Ramdeni metre gavi da boyu trenze bir gavi. Adam kurtarabilir. Bronz hedere o kor gavaket. Hatta masara. Tüm plan güveli harki. Hatta masara. O Hmm. da ahla ideari maşiro unda avigot. İki tam kares tavuğa tramdenime. Ես կդասադնոբի դա իքը գավակատու Թրկինիս ռաղացեբիդան դի սավարոդ դիդի կեմից ռոդավտ կա տարիքնեբա ուրիգո ուրիգո Yes Ուրիկա Yes Այ մաքսվամպի ես արի խո ես Բրակոլի պորտալի Ինչա Swamp-ში არ ნაგადასულიყავი, კრეპში არ ნაგადასულიყავი, იქ გაკეთებული ურიკა. ვიცი მა რა ხომ ადავდგა ისა ოი, ქეროცუპი გაქვს. Եմ Max me 40 ცალი. რა? რა? დავსპამე, დავსპამე. ქეროცუპი 80 ცალი. რა ხუთი ცალი. აა, აქ დავდგა რამდენიმე. მე ნაწილი. აკი. დავსპამე. აი ძა მეორე კულტივატორი ხოლაქ საფში. ოე. აა, წავიდი. ნა, აი. ეს ბანკიერი სწორ სახაუკა. არა, მაგრამ ქეროცუბი სადღაც ისე აქვს. აა, მოიცაკ. აა, ასლანმა შეყარა აქ ისე რა ქვია. აი ნახე ხეების იმაში, აი მე როგორიც გავხსენი ხა მანდ. აი ანდ. ერთი სლოტია და ჩაყარება. ა სამი გადასადმრობი მამა ძაღლობა ვქენი. ერთი სკივრიც აგერ. აა, კამერა ჩავყრი. აჰა, ოკეი. ნახშირს იქიდან გადმოვზიდავთ როგორმე. კაი, დავიწყოთ გადადნობა თუ როგორ როგორ აუქნათ ეგაბა. აგერ ქონია. აა, კრეპში გვაქვს ის დატოვებული რა. არა, აგერ ქონია ცოტა რკინი, ცოტა რა 40 რაღაცას არის. აჰა. კაი, მაშინ კრეპში ჩავიდეთ და გავაგზავნოთ ეს. ჰმმ. ეს ამ ადგილების ნახვა მინდა კიდე რა ბაიომებია, ანუ აქეთ რო წამოვიდეთ რა ბიომი იქნება. შუაში მგონია რომ მთა დავინახე რამდენჯერმე, მაგრამ არ ვარ დარწმუნებული რომ მთა იყო. აჰა, რკინა გამიხსნა რეცეპტები, ვერი ქუ. იქით ლოხებს ხედავ. ესე ლოხებს შეიძლება ხალხი. შანსი არ გვაქვს ხომ მაგათი მოკლეს აი შანსი. აა, ერთი პრობლემა გვაქვს მგონი. აბაგისმე. აქ კი, აქ ფორცს ვერ ავაშენებთ, სანამ ბრონზი არ გვექნება თუ როის გავაკეთოთ. ბრონზ ფორცს უნდა სპილენცი. ეგ კითხე. კაი, მოდი, აქ ხომ წვანეა და დიდი ალბათობით ესეც იქნება, ბლეკფორესტიც იქნება. ხო და შეუყვეთ და ეგება იყოს. კაი, ჯერ კრიპტები დავცალოთ მაშინ და ხო და იმაში გადავიდეთ, რა ქვია, პორტალში გადავიდეთ და დატოვებული გვაქვს. კაი. ლა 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 ლა. Yes. Yes. ეს გავიტანეთ ხო მორჩა? თუ არა? გამახსოვს. გადახაზული არ მაქვს შეიძლება დამამეთქვა. აა, ჩემთან გადახაზულია. ოკეი. მაშინ აქ არის შემდეგი. კი, აგერ არის შემდეგი. ეს დავსეა. არა. Crafting station-ის საწავიდა მეცა. Crafting station-ი დამიდგით, რაც მეbo რა. ოღონდ პორტალი რო ავიღო. არც ერთზე. მე დავდგა ვარ მინდა თქვენი არაფერი. დავდგი, დავდგი. არ მინდა თქვენი არაფერი. ოკეი. კაი, დაუბრუნდებით იქიდან უკვე. შემდეგი კრიპტიდან ან როცა რამე საინტერესო იქნება. დაკარდა, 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 რა. ლუკმაპურის, ჰა. შოვნაში.
Vișovet ramelo. Oh. Ah, locuma puri ar vici, mara socoebi vișovet. Ah. Ești taxi scroli și mukta, nu m-a smit haro. Uiciolul ne gaugă, tu vaccina uiciolul mi-a dat opusta. Am studiat gara și eu, virgile, cum e old one, da ugliga. Ați caru la eu, grumesc să-mi iau trei garoșe, e ca o metrită. Ara, ugrul tar și mi-a zilio, da ugliga, ma și de la ce neva e kneva. Aici e mulțumesc. Aici e mulțumesc. E, rafte, bă, ok. Ok. Ai tablet. Ok. Nel la cu eu sau urica, am ați văzut. Ai bagar amem? Ai tablet. Ai tablet. Ai tablet. Ai tablet. Ai tablet. Ai Repair. Că vă gândele hra. Ca e spawneri, că uita ne da bă urmesis locația, momța. Aici. Ai, agerari bă urmesi. Aici mă, bai... Ca e ceau duca omul, aici. Cripstan, cad mă, da, uita, bai... Scriptan ar duca ucere greu, iar chiar ce-au tăinit de gata modul. Moi. Echlau e pus și opre. S-a trebuit în trebuie. Chiudi, poli, n-au sucătă, au stat și coare. Șeni s-ați olis gurze, ce stiluare, mă înceau arde camărs. Nu, da. Părem ți-am Să dar, mandari. Acari, gata. Acari, mare, vi povit rășe ude bisera. Ei, am să obașii erti ori sami, ot futi, asormuz, eti, ora samuzdati, samasi, samasuz da cutir kina, tu sora duitri. Yes. Ai am tower și șeita și gintare isa. Qua. Oh, entrels, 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 entrels. Ua, cum e pofila? Poși hmele tit... Na, na, hmele tvoi mi-o cțet. Iubiorac, ok. Ai, ese, gigavita, ne tvoi la cripti. Rătski, vii pe oveta, da, ce-am și guac, am denit, gina tengo, ertiori sami, od huti, hutmegeruzati, plus ruaki, vada nu martal. Ai, esa se mohsnat, esa se mohsnat, da, ce-ai mevi? Am uha. Ai, aha, e sunt amiuita not, ak, sadat, guac, Patara baza, ca te buli, asa, cu atâta mere mă uipi creptrau. Tu ar da leta, tengo mi cam de. Schengonieru am acumarții aita, n-am imas. Uricas. Stuck. Step card, tot ar ido. Asa, tu da, uite, am acumarții. Mece, varua, rua, hol, de kitra, gaști din de la coacu era hol, șansiera. O trei tonar în agați, mașe. Ar fi cât au idat visa vimitra. Swampit. Ok. Să curăț nu chatește. Ce hamacă de ea? Aici, acasă,
მიდი ძმას ვენაცვალ მიდი. It's gonna be painful. Why must have a hair bite? No better. Tower it as a hill or a throw at a spawn. Over head up. Ah, hello. Win me a research. Საგუშაგო კოშკი ვიპოვე. სკავი პოვე. აქ არაფერი არა, ვიღაცის სუნიანი ლოგინი დავხვდა სახში რომ შევედი. გადა დაბლა დრა უგრი მელოდება, საუბრობთ ამის სახლი იყო. შენი სახლია ძმას ვენაცვალა. პიუნ პოინტ. ой, вот то. ე ფუტკარი ვიშოვე. აი მე ჩავაძაღლე. და თენგოს აძაღლებენ გონი აქ. მოპოლობი კიდე. ფაქტი, ეხლა გადავა. უკალი. კაი, დაუბრუნდებით როცა მივათრებთ 4 ტონ არკინას ფასასზე. მიიღოვავთ, მიიღოვავთ. დერე. აქ არ გახვა. აი, მას უნდა გადა. ო. რარარარარა. რარარა. შუე. ნუთ. ა იმას კოპერი უნდა თუ ბრონზი? კოპერი. ე, what the fuck? აშშე. ბალიტაჭი თენგო რაღაცა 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 მიქა ვიდა რომ ავწერ მიწას ო შეგენ ხორბაში რჩება ვე თითქმის მივედით და ფრანდერ უბედურობა დგას და მოდი ისე თაკი ყოია უკვე და რაღაცა 14 წუთი ეწერა თავს get to the chopper. Oh, trauki dagozia. Selitia. Trauki dagozia. Kai ak avtopave grevera. Amakhinji khar sheni deda. Demi, demi ugly. აქ უნდა მოვიდე და აჰა თენგო მუშტი კრიფს მართავს ტახთან. ლაქერები მე შორტო. შენი. That's so fair. მომინდო მაგა. დივიდივიდივიდ. Oh yes. Very good, very good. აუ კაი, ისევ დრაუ გრიმშილდოსნები და ბლობი კიდე შედიდეთ. იქ ხარა წავიდა მარტო ერთხელ ექსპედიციაზე და ორჯერ მოკვდა. მენა. ყველაზე იღბლიანი ადამიანი ვარ ამ პლანეტაზე. ვაკაცა. კი, საკაიფო. ცოტა ისე გუდრონი აკლია ძირში. ესე იგი მოვედით და ვერ ხედავთ ჩვენ გემს და რეკორდინგი გადაამოწმეს სად დააყენ. რეკორდ. აქ რაღაცა დაგვარ მოუნიშნეს ანჯელოს. ფეტივტივებს. ჩემი არა ხარ. ფეტივტივებს, მაგრამ სხვა მასალებს ვერ ხედავ. აქ ვწე პლეინს მივადექი და აღარ მომწონს. სხვა მასალები ხო ასტივტივებს. ხო არა, მაგრამ არც სირში არ ჩანს. Tengo monishne meo, oh my fucking god, no, kes kuito. Sadas dgovarik monishne ro es ari rakvia. Sasvi gadaxti khara. Monishne, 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 gaiketsi, gaiketsi, gaiketsi. Mand moslas mi erobi. A, e,
Okay, sami de squid work. A, meotre. Ia mă. A, man. Au, da, ucan draugrăfi, are. What? Send help. Nu, acu. Ite pițel de la Black Forest, modi e tiki de la ultimul sens. Ai, modi me, am eu... Mă scadă... O stați udi, vă, e ca și udi, de repte. O stați? Ai da obrundebit gemit albat ucue. Yes. Ave mi vedit ik sadats khara mipova spilenzi da mokuda 5 cher, avigets spilenzi da kham 5 cher ara jersi. 3 cher kai. Tsamorti dagatvalierebinebs. Igos me ar momtsons ekad gemi. Deskvitovebi sadats iqo naikarobas dagatvalierebinebs. Kargi. Jo, imdeni unda itsodi ro ar mikhvide im adgilebshi sadats ar unda mikhvide ra. Koferia saqiro zvam egri ar khteba ek. Copai, roți să zicem, mi-ți fac da show-ul. Așa că via. Nu mă agradi show, vezi, mă băspi. Mă vi show. Actia vi show. Ei. Eh, am iubit amas că da văd nop stau de caut forge, smere avașene pit games ta, voi da ikneva bednieri. Da să vă rog tot, romeli saatia. Შეიძლება წასვლა და ბოსის ბოსის მოკვლა შეიძლება მგონი. Magistris ekipireba dakchirdeba da sledge-ebis da ragat ragatseebis Me rats minda ari sledge-shame, pro zhan kargia mandra. Kai movalt ro miva. Okay, movedi ager, randomi merkina gadavadne, shevagde spilenzis ta tsesits maleve gadmoaportkhebs es 5 smelteri, ki batono gakhlavt. Da forgistis raminda akhla me როგ ჩავდგა? ისმელტერი ადგინა და ხუთ ხუთი. რატო არა? ვაი, მეს რა არის? What the fuck, dude? Face. ხო, მაგრამ მომიყვანე ბაზასთან. ო, მე მომიყვანე. მე რომ მოვედი უკვე გიტევდა. აი, მე ბლობი მომიყვანე. სადა არის? მოვიხედე მეთქი ამხელა ხარ არა არის რა ეს. თურმე რა. დამედევს FC, თქვენ გემის ნატრობები სადა შევეთ? სადღაც მანდ. აკ ახეთ რო გინდა აი აქეთ რო გინდა კაი ეგ იქი ძალიან შორია მაგრამ სადღაც აი აქ დავაყენოთ ხოლმე იმიტომ რომ მიჩება მარშია რომელს ვერ გამოვიყენებ თქვენ წავალთ და აღარ დავგონდებით იდეაში ნო მისია აი წავალთ და აღარ გონი აღარ იყო რა არ დაიგივდები ხო ოი ხარა ხარა გიხაროდენ სტოუნ კატერი გაგვიხსნა სტოუნ კატერი დაიგიდე ბლობი მოდის Hai și unde Legolas? Nu ai protofoniu. Legolas. Ara. Da, da, ce mi-ai scăzut? Aha. Cargi. I se dau unde ce m Stone Cutter să cerdeva. Stone Cutter tu ești în Quadache. Is ragat vrgoli ragatat khotirdeva, cațo. Ara, ekston katheridan modis da magit unda gaaketo ragatsa kide. Ranga gixnar kinis agebam? Yes. Sat chandabashio, aha. Coal wood copper. Okay. Ame es natasnia gavi miqria garbenidan da. Ikidan qela is imas kenit imashi. Kai, movalt. აი, გონი ყველაფერი მაქვს, ჩავდგა ფორჯი და yes. შემიძლია რკინის ლურსმებით დავამზადო, დავამზადოთ რკინის ლურსმანი და გაგვიხსნა longship. რომელსაც უნდა 40 fine wood-ი, 40 ancient bark,
10 deer height. Ancient barkebis, ancient barkebs გადმოვიტანე ხო? კაი, 40 fine wood-ი გადმოიტანე, 40 ancient barky და 10 deer height-ი. ოქ გადმოვიტა. გქნება. Fine wood-ი 10 ცალი გვაქვს. აი მოიცერწამი 40 ancient barky, 40 fine wood-ი, 10 deer height-ი და всё, მეტი არაფერი. ხეთქე დაბალეთ. კოალ დავამზადოთ. ჰერის რა რა ვერა აქ კრატო შეყარებარემ იმას გქნა კაც. რო გადავიტანდით მე რა გადაგვედნო. რა გასვენ. უკვე გასახარ. უნდა წავიღოთ ახლა. საწაიღე ის გადამდნარი აჰაგერა. ჩესტები არის როცალი. ხოლო ხოდა აქ გადავატვით ბოლომდე ბაიმ დაავთავოთ. და სანამ ეს გადადნება არჯობია რომ წავიღოთ და იქ ვქნა ბაზაზე. აი რო ნელა გამოყარე. ხარაბატონი მიდის რომ დადგას გემი. აბა. აბა, ისე თუ დადგავ რო ვერ გავიდეთ. აბა, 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 აბა. მე შეიძლება ისე არ დავდგავ და იმტრეს. აბა, აბა, ოჰო, ოკეი. 15 დემეჯი. კაი, ეს არის ჩვენი გრძელი გემი. გრძელი გემი. გრძელი გემა და თუ შევა, ო, სტორიჯი გვაქვს, აქ ჩავტევთ კაცო იმას. კარტის ღელა სტორიჯია. დავაი ჩავყარეთ და წავიღეთ რა. აჰა. რაც გადადნა, ჩემი ბრალი არ არის თუ როგორ არის. აკრიფეშენ და ბარემ პორტალი გადაიტანე. და ამ ჩვენ ჩავალაგებთ. აი, მოიცა ამას ავიღე. ხორები ხჩება ბევრი. ვიცი ბრატ ადგილი არ აქვს თუნდაც. ესე ამას ავიღებ, ამას ვიღარ ავიღებ. მგონი კი, აქ ცოტა ნახშირი. ე? ა ტელეშკაში არ ჩამიყრე. ინვენტორიში მაქვს ეს 5 რკინა. აჰა და მიხედეთ, მე დაუბრუნდებით, როცა ჩავალაგებთ. დაანგრე კარი. კაი, ჩვენი ნადავლი ჩავყარეთ აგერ ამ გემში. და ახლა თენგოზია დამოკიდებული ყველაფერი. მიგიყვანს თუ არა სახლამდე უსაფრთხოდ. მიგიყვან თენგო სახლამდე უსაფრთხოდ. მე ამბობ არას. და შენ გაქვს ერთი არა, აი მე. აა, დრო ვიხელთე, ოკეი, წავედი, კარგად. ეს რატო შემოვაყენი აქ ხარ ვერ გავდივარ. ეგ უთხარი და რავი. ხო გითხარი? შენ შემოვიდე შემოაკანებო. შენ დაწურდება მეთქი. ხო. აი, აჰა, გავედი. ნახავდეს ხარა? ხო, პორტალს ვერ გადავალ. აი, ხარა არჩია მოკლეგზა, არა, მოდის, ოკეი. აი, ჩვენ მივდივართ პირდაპირ და მარჯვნივ. აი, ჩემო ძმაო. და კარმა ახლა შეიცვალა მიმართულება მაინც და მაინც, კარგი რა. კაი, 1-2 საათში დაუბრუნდებით ესე იგი. კარი გვიბერავს ცხვირიდან. დარარარა, გასავლელი გოქს მანძილი. ღანძილი, წანდილი. იე. კარი იცვლება, კარი შეიცვალა. ძალიან ოდნავ შეიცვალა, მაგრამ საკმარისად. კაი. პირველ ლეველზე უნდა ancient barky, არ არის პრობლემა იმირ ფლეში. აბა სერპენტი. სერპენტი წინ. აა, ოკეი, ოკეი. ოკეი, თენგო საჭესთან, თენგო საჭესთან მიდი. თენგო საჭესთან, დროზე დროზე. მიდი, ჰარპუნდ, დავაი გავატრიეთ. ვინ სტამინა მაქვს?
კი, და უბრალოდ სტამინა მაქვს ისე რა. არ ვიცი რამდენი ხანი გავძლებ. პირ უახლოეს ნაპირზე შეათრიე, მიათრიე უბრალოდ. შენ გადახტი და შეათრიე რა. კაი, სტამინა ცოტა მაქვს და გამომელია სტამინა. სტამინა გამომელია ძმებო. თუ კიდე მომეცნა ვესრი, მაგრამ არც არა, მაიცა. მევსება და მოგდებს, მოგდებს გაგებსოს და კაი, თუ მიაყენებ იმას. იდიოტი. მიაყენე ჯიგა რომ მიაყენე. ესროლე? აი შეიძლება. შეიძლება გათმოხვიდე. აი, რითი მოკლოთ. მივატრე, არ ვიცი, ამ აჰა, მოვიყვანე. აა დაბული ყავდეს, თორე გაქცევა შეიძლება. აკედანაც თუ გაიქცა და მაგით ედა ცოტი. კი, კი, ხმ ეგრევე ცხულისკენ მივის. აი, მოიცა. არა, არა, მოიცა, აღარ მოკლოთ, აღარ მოკლოთ, აღარ მოკლოთ. და აღარ უნდა. მოიცა ის არის, სტამინას ველოდებ. მოდი აქ. ავიდა. არ სადარ წესულა? აჰა, ვარა აღარ მაქვს. რა? სტამინა. აუ. თუ დაელოდები რომ შემევსოს? გარბის. მე ვერ გამექცევა ეგ. ჰო. The fuck? დავიდა. აუ. იქნებ მოგrundes. აა რა გავიდეთ ეს ზღვაში? აგერ არის. გავიდეთ რა. ასანა მამას მოვატრიალებ. გემი 2-13-ზეა და ახლავით დაზიანებულია. ვერ მოკალეთ დროზე ძმაო რა. კენ არ დაგაგეშვა ხელ. და სტამინა რო იცლება უშვებს თავისით. ხოდა არ დაგაგეშვა. კაი. აა ეს ერთი ორი ხეც უნდა და შევაკეთოთ. მიქნება 15 ხე მაქვს. კაი, შევაკეთოთ. დადგი მე workbench შეკაც. ხიეთ. ეგა. დაეთ. აქ იყო და წავიდა. და რა არის? აა, შევდა დავაწეკეთ. ოკეი. წია და ცხვი. აკ. გაგვექცა. არა უშავს. შე, next time. შეიძლება. ის კი რო გაგვექცა ეგეც. Next time. ან იმით კარვეთი გამოიეთ სანადიროდ. Oh well. Oh well. თითქმის მივედი თქვენს. იგი დასთან მიწევს გამკლავებამ გზავრობის დროს. ესენი სკილსი. სკილსი მათებენ იარაღებს და ერთმანეთს. უყრიან ეს რაღაც ატგირს და ის ატგირ ქართულად რომელია? არ ვიცი. მოიცართ ამი ატგირი ის არის. არ ვიცი. თენგო სულ არა ინტერესებს, აგერდ ლამის ცოტას და გემს ჩაქვცირავს ტელილუტი. ატგირ, არ ვიცი ვაფშე რას ნიშნავს. ანუ ჰელმერდი ვით გამოიყურა, მაგრამ ალებარდა. გალიპარდა. ო, ქარი, yes. ია ხوارში. ექსებიც ემატება. გაჯახეს. არა. აა ხაშენ რო გიტყაპუნებ, ხეს უფრო მალე დაჭრო. შენ რო გიტყაპუნებ ხეს. აი, სადაა ბა თქვენი აშენებული პორტი? აი, მოდი დაიდე ახლა. აგე პორტი. მარცხისაკენ. მაგრამ ამას ვერ შევაყენებ. ამას ვერ შევაყენებ. აა ისე ვიქ მიაყენე ქვასთან. ია, ია. არა, აქ შევაყენე ოსტია. ვერა, ვერ შევაყენე. კიდეებს რა დახედე ახლა. წაჭას. ხო, მაგრამ იქ მაგ უფრო მარტივად მივიტან თქვენთან. და მოვედით, გადმოვიტანეთ ეს გადმოვალაგე ცოტა აქ დიდი სკივრი ჩავდი რომელიც რკინით კეთდება და
დაიწყო გადადნობის, გადამუშავების და პროცესი. ეს ისინი საწავიღოთ, ხა ეს კინა საჩავიღოთ. დიცკივს დავდგავ ერთს და მან ჩავყრიყო და მეტალს ვაფშე. აი აგერ აქ დავარჭობ. აჰა. ეს უ ეყო ეგეც საკითხავია, მაგრამ გონია ყო. და მგონი ჯობია ცალკე გავაკეთო კიდე ერთი წრე იმების, რა ქვია, გადანახშირების. რო აკაურობას არ შეუშალოს ხა. ეს მეეჭობა იყოს ყველას. კაი, მოკლედ, აქ მორჩება ეს ეპიზოდი და შემდეგ ეპიზოდში დიდი ალბათობით წავალთ უკვე შემდეგ ბოსზე, ხო? ხო. გავიწევთ, კი. და ამაგეთ ვიდეო გამოიწერეთ, რა ქვია.